Alfa, voi să mă vedeți. Mîndă gîți fiat, tot e da, pire bici să merg gușin, ședer tăga, ședer de asena, ședer. Patun ma copa n-a obiem, să arut gîna, a tavis mom crepsas da, bero asena căsas. Is proiecti, is idee, romlitez gamo i ceva pactura tel sa cartoloși me arbe guleba meri, romlitez concretul realul trulebe stavazops. A tavis calaxa da, marta e șuia tobari, se zada, me marta e Cușinț e nasul sau vrodeci, e miliardele roi, o New York is Mary, atitul tormetic, e Bloomberg, e hot, vor avea stai. Șețul la New York, ai șețul la Huela, ai seti, ai double prestige, o să-i zahie, meca zghetui de la armina, cam ok, vatore, Huela ghidi, recomandarea sucev, da, ce am o sulip, zro, magra e un șarșe, vide tot, perat, ca nu e nebis, ai să te gata, talanchi, zaladovi, speți, vrea pe zvoi, n-a hauta, da, ai să te gile, bișeț, ala, miliarde, ma. Fantasticul este, ca e ca, da, tu te zange, bit, no, afroamericane, bit, prostoret, cauțe, bule, bit, rodisat, gaure, modes. Ca să cu trebuie, pirueli, sartule, bim, bi, zalea, beuri, e să te magle, rebi, mi-a tenda, milioni, da, sam milion dolari, am de gata, mati pas. Pasiu na da, e dos, calax, pasiu na da, e dos, regios, da. Ai ideea, zalea s-a interesat ideea, cum spui, dar eu nu vreau să batun ma coba ma esot cu da aici, era da, și în sete și ar vrea să ori tu să am cu risini, ca vit ce ma coba da, ai meti tu una sa tu a nebuli, ca vit, mi-a spus ce ori, ma ucai vechi de va sa ai tu heru aki, ca vit, mergi, vei cu gata rebuli, cu el a sa natura, mi surate, vei gata rebuli, da, picrul de rab, da, am gria, ca uroba metri, da. Mă ulelovam, da, Anglia, nu, o să te faci, da, ca și Švica, Ricis, ca ga se nefta, nu, prezent, ah, alta oba svetri, saps, da, ca și Švica, e te nebune, probuca și Revico, da, probuca și Ruli, saps, Revi, tak, zavni dinen, a schada schada, sanatoriu, me psi, da. Elaze, pase uli, sanatoriu, me vico, sam cred ca uga se ajde, silo ca uga se ajde, da, a ja mă uri regiune, gamu i ce oda. Sam cred că Caucasia ce au toată trosa. Cartelul s-a cartelul și unicalul Rico. Ai să se ducă Tiani Samegrelos, am Tebidan Samosuli, ai se ducă Naga Devit Helic Risa, ai se ducă Altubo, Menjit Saiș. Ai șef de gumși Ico Isa, era că nu știu, ai mașină. Sam cred că Caucasia este Tebidan Borgiomi, Borgiomi Helic Kali, s-a ce zuzat, turamete gradus Ico. Is zilita, șveli, da, cucinat, slavi, da, va de bebza, raz v tavari, aris, nu e să ruse, ba, ua, cine sunt Nicolozis, pizza, ba, ua, cine ru, ruse, bi, ua, arah, suamne, da, arah, și în drum, mare, le-ai pus în acle, bobas, a, de se tocat. Compensația, zucete, da, borgio mi scali, da, mi tica, e tva, borgio mi, borgio ma sa, heli, u prostor, Nicolozis, pizza, tel ruse, smozdoro, arsebo, si se, sa, șoli, bă, ruveri, spahoi, da, ga, mogi, quanto, da. Ora sormoția ta se cați cea de oda, a bogeom isheoba și aia mineraluri, scrie da asta leva. Zalia, bevri, s-a interesat gilevi, au avut harașii și ho, zalia, cargim, și aveți gilevi, da, ic mie, bas, face o svința, arici, svet, piro, Stalin m-a pehit moi era, i s-a gilevi, ți hra, sam și tu, otși. Da, zan moi, ți-o nu da șemco, și ic beria, s-a așene bina, da, s-a suene beli, s-a hli, da, pira, de Stalinis, rezidenția ei, da, ai imis hatrit, veri, avat harașit, mjaveți că le visi sa moacine, sabato e bine, asta o rea sanatorul mi-a șenda, da, ai tu că ai geometriul la ce e dat, cu el ați centralul, adghila, s-a risaiz menci, da, i s-a scaltubo, da, i s-a scaltubo și ragața mai țari ca dar ce nil, da, menci, iar pe liar a ris. Mea, ai șar șanț în vihavi, surate, bica, da, vihe, acolo, chitre, mea, coba, i s-a. Im șenoba, sașine, șenoba, ormoțele, argare, montebula, internet, tolul e bine, i se șemet, sunt nesoațele bine. Mergea, șengan, gavi, giro, gada, sulat, zambevri, cheda. Arvici, ai marta misa, hedia, ris, kalakebi. Zogi, kalake, carlovi, vari, hoamitați, nobili, specialuri, hazuți, nauri, mineraluri, scali, amodisi, gada, telim, sofriu, i gdati, nu poți să-mi faci, austro, ungretis. Ai zis că aristocratia e chisferiu de da, moduri, ai se vei rogor, borgiovic moduri, cum face? Borgiovic și conda ima, sravkia, iranis, șah, pehleve, bisisico, rezidenție, e carse, bob, da, da, zalea, niseti, zalea, verus, hegana și eseti, adgilebi, popularul ih teba, da, e patom, covas, ideea, da, metum, ghita, zalea, cargi, ideea, aris, roma, e sanatoriu, mi curorti, menjisa,
reabilitația moxtes, pirveli da meore etapis proiectebi uke sheudgiria, met gushi gismine da gauzdi, ra isahar efekturi khar ese utsvat sadvoas ari kadrebis dakomplekteba da amdavalebis micema da es bisks misems, icit ai khalakis ganvitarebasas. Am etapze sadgas 200 300 katsi tu ki daiqeba. Mag complex sadgas 2-dan 3000-ande katsi dashirdeba, rom ai ეს ყველაზე რთულ დაავადებებს სახსრების ანთებას და არტრიტს, არტრიტი არის ბოროტება მოურჩენელია და მათვის არის წამალი. ეს უნდა გახდეს ქალაქში, ქალაქში. Და დღეს დავსახმებელია მთელი სენაკი და მე გამიკვირდა ყობა რომ თქვენ მოკიდეთ ხელი და დათანხმდით სენაკში ესე ვთქვათ მერობის კანდიდატა დასახელებას. მისახედია ყველაფერი. კი ყველაზე კარგად გადარჩენილი არის ხობის და ეს ისიც რა ქვია სენაკის მაგრამ დაუსაქმებელია ხალხი მე გისმენდი თქვენ და ახალგაზრდობის თვის 20% 25% წასული არის 8000 კაცი და შემსირებული სენაკის მოსახლეობა 7800 ადამიანი არის შემსირებული კი უფრო მეტი 9-10 წლის განმავლობაში ხო და საშინელება ესა და იდეა არის გრანდიოზული და ფანტასტიკური ეხლა აი მაგა ჩემს სუბიექტურას გეტყვით ხა ბაკურიანში ხავი თავში დაახლოებით 30000 კაცი ისვენებდა აი ბაკურიანი გადარჩა იმიტომ რომ ინფრასტრუქტურა იყო იქ და ამ ინფრასტრუქტურაზე მე ყველამ დაიწყო სასტუმროების მშენებლობა აი პრინციპში გუდაურის გადარჩა რა ერთი პერიოდი გუდაურში არავინ არ აშენებდა აი 80-იანი წლების ბოლოს და 90-იანების დასაწყისში, მაგრამ 95-16 წლიდან დაიწყო. აი, მაგორ ქალაქს გაუმართა და დანარჩენები ახლა მე 3-4 თვისი ვიყავი წყალტუბოში. დარი ქალაქია ეს, სტალინგრადი გეგონება და თქვენი ქალაქი არის, სენაკი არის უნიკალური. რას ფიქრობთ? აი, ხა მე რას მოვისმინე თქვენ თავად თქვით, რომ ძალიან ბევრი ხალხი ავიყოლიაო და დაპროექტებაში და დამეხმარნენ ძალიან ბევრიო. საით მიყავთ ეს, აი როგორი იქნება მომავალი სენაკი და რამდენად აი შეძლებს აი ქალაქის უზრუნველყოფას, ანუ დასაქმებას ქალაქელებისას. კი ბატონო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მესალმებით თქვენს მაყურებელს. და ყובה, ისეთი ვიხი საუბრობდით, დაბიჯერეთ ბევრ პოლიტიკოს შეშურდებოდა. მოდით აი ემოციურად, რა ემოციურად იქ საუბრობთ, გადავდოთ ეს ყველას. Sam pentru businessmeni gisnot cuena acum. Მეგრელები მოდებული არიან თელ სოფლიოს. Ну, ара ემოციურად ვერ გამოხატავ იმას, რაც რეალურად დღეს სენაკში ხდება. Და საქართველოში. დიახ, პირველ რიგში, ну, უმძიმესი მდგომარეობაა, დაიწყოთ აქედან. როგორც უკვე ვთქვით, დაახლოებით 7800 კაცი გავიდა სენაკიდან, ბოლო 9-10 წლის განმავლობაში ძირითადად ეს არიან ახალგაზრდები. წავიდნენ სამუშაო საპოვნელად უცხოეთში, ზოგი ევროპაში, ზოგი რუსეთში, უკრაინაში და ასე შემდეგ. დღეს სენაკის მოსახლეობის 65% არის დაუსაქმებელი. კოლოსალური ციფრია. ან დიდი ციფრია. კი, აი მართლა უკიდურესად უჭირს დაახლოებით 35% მოსახლეობის. მე გუშინ ძალიან ისეთი ციფრებიც ვახსენე, შობადობის და როგორი დაშლილია ყველაფერი. შობადობა და გარდაცვალება. ო, ორჯერ ნაკლები ყოფილა გისმენდით. თითქმის ორჯერ ნაკლები არის შობადობა სამწუხაროდ. და უკიდურესი გაჭირვება, სიღატაკე. პანდემიის პირობებში დაახლოებით 1500 ადამიანი დარჩა კიდევ უმუშევარი დამატებით. Ну, ძალიან ცუდი მდგომარეობა. Და ამ დროს გუშინ თქვი ერთ-ერთ კომენტარში, რომ სენაკი არის შესაძლებლობების საბადო, ასე უწოდა. მართლა შესაძლებლობების საბადოა. როდესაც ფიქრობდი, აი როგორ უნდა დაიწყო? აი პირველი ეტაპი რა უნდა იყოს, მეორე ეტაპი რა უნდა იყოს, მესამე ეტაპი რა უნდა იყოს? ეს ადამიანები სად უნდა დაასაქმო? რა мотиваცია უნდა მისცემათ, რომ არ ტოვებდნენ თავის მშობლიურ ქალაქს, რჩებოდნენ? როგორ შეიძლება ეგ სამშაო ადგილების შექმნა?
შევისწავლე ახლა დავუშვათ რა მიმართულებები იყო განვითარებული. ეს ხალიჩების ქარხანა იყო ცნობილი გახსოვთ ალბათ. სოლგონის ქარხანა იყო მახსოვს 40000 ტონას როგორ სამზადებდნენ. დიახ. დიახ. ანუ მეცხოველეობაც კარგად იყო განვითარებული სენაკში. უზარმაზარი ფერმა იყო. აგურის ქარხანა იყო. კი, ეგეც ვიცი. ჩაის მრეწველობა იყო განვითარებული. 201 იყო მოსავლები. ბაზრის შენობაში სამხედრო ქარხანა იყო ამის დროს. დიახ. და რაღაც მრეწველობა, ინდუსტრიაც გარკვეულ წლად იყო განვითარებული, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი მისი შემოსავლის წყარო იყო ეს ბალნეოლოგიური კურორტი, სოფლის მეურნეობა. აგურის ქარხანა რამდენად აღდგენადია იქ და რამდენად არის ეს დღევანდელ პირობებში რენდაბელური. კარგია იქ, კარგია. თიხა კარგია, კი, არის თიხის საბადო. ტემპერატურა ხა ზვირია. ეს შესაძლებელია და ნუ შეიძლება პოტენციური ინვესტორებს მომავალში. შენ გამოგჩა, შემოკობა რა, მაპატეა ფულს ფელად გეურები, ახლა მე ბავშვობიდან დედაჩემის დედულეთი არის და დავდიოდი იქა და სამხედრო ბაზა იყო იქ, უნიკალური აეროდრომი რო არის სენაკის. ი სენაკის რაიონს ეკუთვნის. კი, აეროპორტია, კი. ო და აი, კაიმაშიც, მთაშიც, კდეში არის აეროდრომი ასევე. ის ის ინფრასტრუქტურა იყო, ეს და არა, მე ვიცი, მე ვიცი. კაცი მუშაობდა იქ. კი, ვიცი, ვიცი ამის შესახებ, ვიცი ამის შესახებ, მე უბრალოდ არ მინდოდა ყველაფრის ჩამოთვლა. მოგიწევს. ჩამოთვლა ჩამოთვლისთვის. არა, კეთახო. არა, არ უნდა გააკეთო. ანუ უნდა იცოდე, რითი უნდა დაიწყო. ეკი, რა არის პრიორიტეტი? რა არის უფრო მნიშვნელოვანი ამ ეტაპისთვის, რომელსაც შეუძლია სტრაფად შემოუტანოს ადგილობრივი მოსახლეობის შემოსავალი და უფრო გრანდიოზული დიდი ინფრასტრუქტურული პროექტები, როგორიც შესაძლოა იყოს მათ შორის სენაკის აეროპორტი, რა თქმა უნდა ეს სამომავლო გეგმა და ეს დიახ, ეგ უკვე არამხოლოდ ადგილობრივი, არამედ ფედერალურ დონეზე გადასაწყვეტი საქმე. ეთახო და თამარი სამხედრო აეროდრომია და მაგი თავდაცვის სამინისტროს იქნება. ალბათ აჯობებსო ფოთში გაკეთდეს აეროპორტი და ის მომსახუროს. იყო ეს გეგმა თქვენ თუ გახსოვთ ფოთში აეროპორტის მშენებლობის, რომელიც პრაქტიკულად ხაბი იქნებოდა დასავლეთ საქართველოში. და ბათუმსაც მომსახურებოდა. ლაზიკას, რომელიც უნდა გამხდარიყო 9 მილიონიანი ქალაქი, როგორც მინიმუმ პირველ ეტაპზე. მომსახურებოდა მათ შორის ბათუმს, ბათუმის აეროპორტს თქვენ კარგად იცით რა აქვს პრობლემა. 64 კილომეტრია ფოთიდან ბათუმამდე. დიახ, ხო, ნუ თუ მეტეს გაკეთდებოდა სათანადო ავტობანი, ნუ ერთად არანაირი პრობლემა არ იქნებოდა. რაც შეეხება დაუბრუნდეთ ისევ სენაკს. არა, 30 კილომეტრია ფოთის აეროპორტიდან სენაკამდე. სენაკამდე. ეს ძალიან 15 წუთის გზაა. 15 წუთის გზა არის, რა თქმა უნდა. დაუბრუნდეთ ისევ სენაკს, ამიტომ პირველ ეტაპზე მე გამსაზღვრე პრიორიტეტები. ანუ პრიორიტეტები, დღეს პრიორიტეტი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით, სენაკს გააჩნია უზარმაზარი ტურისტული პოტენციალი. ტურისტული პოტენციალი პირველ რიგში ეს არის სამედიცინო ტურიზმი, მენჯის ბალნეოლოგიური საღვგენის ინფორმაცია ხო არ მოგიპოვები, აი რამდენი კაცი ისვენებდა, მე მახსოვს 60000 ისვენებდა და ექიმები რამდენი იყვნენ? არა, არა, მაგენი არის ისვენებდა. ანუ პერსონალი რამდენი? არის დაახლოებით 15-დან 20000-მდე ჩამოდიოდა ყოველწლიურად. ეს კი მარა სეზონურად დადიოდა. ყოველთვის დადიოდა. ყოველთვის კი 15-დან 20-მდე, უბრალოდ გამტარუნარიანობა არ ქონდა უფრო დიდი. ეს არის ის, რომელიც ჩამოდიოდა ბალნეოლოგიურ კურორტში და იმ სანატორიუმში. გარდა ამისა, კერძო სექტორში უამრავი ადამიანი ჩამოდიოდა და სქირაობდა საცხოვრებელს კერძო სექტორში. ყველაზე ისეთი აი ჩემთვის გასაკვირი რო იყო, როცა დავიწყე ამ მასალების შესწავლა, აღმოაჩინე რომ 96% დაახლოებით იქ ჩამოსულების გამოჯამრთელებული ფრუნდებოდა უკან. სარეკორდო ციფრია. ხო, ანუ ეს არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი ზოგადად ასეთი შემთხვევებისთვის. და უფრო მეტსაც გეტყვით, რომ ეს დარჩენილი 4% როგორც მინიმუმ მიდიოდა გაუმჯობესებული მდგომარეობით. ძირითადად იქ მკურნალობა ხდებოდა ისეთი დაავადებებისაც შეეხება ძვლების დაავადებას,
Economica da, cu toate ormozdate procente tari, da, varnile cu ala priami sponsorat se cla, câteva cu ranași. Este tot ca moat sot chleb da, anum tavari arom senaki da brundes rukaze. Ai rukaze. Funcția era condes. Vesari, kibato noi, carco uțila de mețhovele oba, soplis meurne oba, vitardeba, nelele, ecragat, moțfis plantație, bicteva, ragat, simbla. Arari sa kmarisi, mi sa pisam, mosahlioba da sa kmdes, da iseti ce mosavali mi igos, romelic uzrunul kops mat normalur tsovre baskom. Amitom menjis ganvitareba, menjis ganvitareba marto is huarari, marto lagat congratulat is adamiane, romelic tsovreben menjik da sa kmdes. Infrastructura smie, da ga vedem. Ik sa ubari arira, comuniste bizdros, tota. Suana era de coaie gambavi, când ați scoate ligor, sanatoriul meu, sau te idga, sanatoriul meu, mă pierd, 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 Madame Ian Sarmouțio, să se spună, Cioli din Siaruli. Ce mi-a zis, sanatoriul Mitsueli, sanatoriul Max Agdgen, Tavisu place să se lebeli, iar Esalbat Sotau Pro, Sua segment de imușa webs. Am avut dros, ce mi-a zis, când a cașin de sațhorebeli complexi, ai dat șat, ce vreau să dai dat șat. Senacul studia, cred că ta visi bine. E hoa și eleba, dar mi-a kiraos, vine, ce-a văzut tot. Vigața a mas auzile, la ce idzen, si mi-a spus ro, merga a kiraos, situaze. Vigața perichitrom, ițhoro sub ta HRZ, da, se șemde, ko. Carda mi sa, ce mi-a zrit, opt smagas vizahtiro, adamia ni romeri, ce-a mobit, o cavargine bit. Da, ergvirașitu, atât greși, ce o lebrivat, ca iara, este adamien, s-a așezat unde a ușuat, se strapat. Atât ar și el, este adamien, și-a condus, da, cu pedinieri, pedinieri, a fost. Da, este adamien, verdi, ce gili, a ușenut, cu șatos tipis, cargi, magali clasi, s-a stumro. S-a dat zgada inațulips, s-a dat zicneva moțlobile etno, culturuli, asta tu cad, sivce, bitavisi, ode, bitita, cargi, kemrieli, megruli, samzari uluti. Ai rato mundat avides svaga. Zagromia, teritoria, teli industria, teli industria, care are saubari marto imazero, i hipos holod, da ușadim balneologiuri, curortis, da, mtsklis gamoke nebis, amisirguli, unda gașendes infrastructura. Cartul ne trebuie cu amravi teritoria, țandi de teritoria, kerzo, kerzo sector și anu adamiane, snaki de aptic, mice, biragat sa ho, ho, biragat sa adamiane, biragat sa biragat sa investore, psipovijani, mi trebuie hoiti struguraris, rode se cert, car obiect sa kete, soko je vii, da, ho, ho, gverdit, gverdit, a zada, ho, gaxo, taj batom iz kanitare, baro gorice, voda, tundac, rode se zašenda, pirveli sastumro, šeratoni, Sotahan și gacita Radisonic, Sotahan și ghide gacita Scoasa Stumruda, se miua. Aia se ia. Rodesat, ce teba, cargi adghili. Hvela sunda,
იქ ცხოვროს იქ, ყველას უნდა იქ ჩამოსვლა დასვენება, ყველას უნდა იქ მკურნალობა. Და არ არის მხოლოდ, ასე ვთქვათ, ისეთი ტურისტების ან დავშოთ პაციენტების მოძიება აუცილებელი, რომლებსაც მხოლოდ სახსრები და ძვლები ტკივათ ან დავშოთ იქ მკურნალობდნენ კანის დაავადებებით ადამიანები ჩამოდიოდნენ. ეგზემიანი, სრულად განკურნებულები მიდიოდნენ უკან. Da, ძალიან ბევრი ცნობა არსებობს სხვათა შორის და ვიპოვეთ რაღაც ძველი გაზეთებიც კი ვიპოვეთ 70-იანი წლების. Კარგად გიმუშავე. არქივებში ახლა. არქივებში, ბიბლიოთეკებში და ასე შემდეგ. Არა მარტო მე, მე და ჩემმა გუნდმა. Ძალიან ბევრი მასალა აღმოვაჩინეთ. Ძალიან საინტერესო მინდა გითხრათ. Და უფრო მეტსაც გეტყვით, იქ არიან ადამიანები დარჩენილი. ექიმები, ვინც იქ მუშაობდა და ძალიან საინტერესო ხალხი. Რომელიც ყვებიან ბევრ საინტერესო ამბებს და მათი ჩართულობაც მომავალში იქნება აუცილებელი. გარდა ამისა, კი გასაგებია, რომ მენჯი არის ალბათ ამ ვითარებაში, რა ვითარებაც დღეს არის სენაკში, ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება, რომ იქაური გამოცოცხლება დაიწყოს. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა, რომ 2 კილომეტრია სენაკის ცენტრიდან ვენჯამდე, ხო? ძალიან ახლოსაა. ხო, ნუ საშუალო წლიური ტემპერატურა დაახლოებით 14-15 გრადუსამდე. კარგი დაშვენებაა. მე ვიპოვე ძველი სურათებიც, სადაც ვენახები იყო იქ ჩვეულებრივად, ასე ვთქვათ, ხარობდა ვენახი ოჯალეში, ციცკაშჯიში. ოჯალეში ხარობდა. კი, როგორ არის? სხვაშორის თაგორიან ადგილებში ხარობდა ოჯალეში. კი, დაუშვათ. გორებია იყო. მანდარინები იყო, მანდარინის ასე ვთქვათ, ბაღები და ასე შემდეგ. Ანუ ყველანაირი შესაძლებლობა არის, ბუნებრივი შესაძლებლობებია, რომ პატარა სამოთხე მოეწყოს ადამიანებისთვის და ეს გამოაცოცხლებს არამხოლოდ იმ პატარა დასახლებულ პუნქტს, რომელსაც მენჯი ქვია, არამედ მოიბავს თელს, როგორც მინიმუმ ქალაქს მაინც მოიბავს. აი, კარგი თემას შეეხე ისადე, წეღან გისმენდი და ყობა. ადრე საბჭოთა კავშირი როგორ იყო, იცი? აი, სოჩიდან მოდიოდა ეს კარაკი და ასე შემდეგ. ადგილზე თუ გიხა 20000 კაცი, ხო, მე მახსოვს, ხო, ჩემს დისერტაცია დაცული ამ სარეკრეაციო ზონების ეკონომიურ ეფექტურობაზე და იქიდან მახსოვს, რომ ეს 60000-ამდე. საერთში 40-დან 35-დან 55000. აა, ეს ალბათ კერძო სექტორთან ერთად. ხო, ალბათ, და რის თქმა მინდა. 60000-ს გარე 20000-ის დიდი ციფრია და მათი ყებაც რო აიღოს რაიონმა, იცი რა საინტერესო იქნება. ეს 20000 მოკლედ ალბათ საფრთხეებით იდეა არის. ეგ მარტო ჩვენ ხოლმე ვიძახით, რომ ეგ მარტო აი ბალნეოლოგიურის ნაწილი. აი, როდესაც თქვენი დავშოთ გვერდზე, მე რასაც ვიძახით, ჩავდგა ეს ადამიანი, იქიდან არ უნდა გაუშო. ეს ადამიანი თან უნდა იმკურნალოს, თან დრო უნდა გაატაროს. აი, ეს თუ გიფიქრიათ, კომპლექსები, თუ ეს ასე კომპლექსში არ მოხდა, სათბურები უნდა გააკეთეს მაშინ, რომ მათ იქვე ქონდეთ კიტრის, პამიდორის, აი თუნდაც ბულგარული წესი. Ну, ეს უკვე ბიზნეს გათვლების საკითხია. აი, ეს მნიშვნელოვანია, იცი? ეგ, მაგრამ ძირითადად მაინც ხელი წყალი ყველგან არის. მაინც აი სამედიცინო და ეთნო კულინარიული ტურიზმი, ну, მენჯისთვის არის ჩვეულებრივად, აი, როგორ გითხრათ, გამოწერილი. გამოწერილზე გამახსენდა. მეგრელების ეროვნული კერძივით იყო შემწვარი გოჭი. იმაზე როტრიალებდა. და ამის თქმა მინდა, იცი, მეღორეობის ფერმა რო გააკეთეს, ხაშე რუსთავთან იყო, აგერ მახსოვს მე ეს ისტორია, 25000 გოჭი მზადდებოდა. აი, თუნდაც აი ეს მეცხოველეობის ფერმა რო გაშენდეს, რომ ამათი გამოყვება მან აიღოს. იგივე მერძევეობაც შეიძლება, რომ რძე, არაჟანი და დაუშვათ ნებისმიერ ის პროდუქტი, რომ ადგილზევე გაკეთდეს და ამ ადამიანებზე გასაღდეს. ეს აიბავს მთელ სენაკის რაიონს. რა თქმა უნდა. ამჯერად აი მეხილეობის გახლა თქვენ მოცვით უკვე სერიოზულად იქ მოიწია მოსავალი თუნდაც 1 ტონა. ისინი იყიდიან დამსვენებლები. აი, საერთოდ თვითონ ეს იდეა, იცი, ჩვენ არ გვიფიქრია, რომ ტურიზმი არის ამძრავი ეკონომიკა. ზოგადად კარგად გაყიდვადი პროდუქტია, ესე ბუნებრივი. იცი, მოცვი, კი. ამერიკაში $40 ღირს გაყენული მოცვი. ძალიან დიდი ციფრია. არა, მარტო ეს არა, ანუ ზოგჯერ როდესაც მეუბნებიან ხოლმე შევხვდი გარკვეულ ადამიანებს, აი, აქო ჩაის მრეწველობა იყო კარგად განვითარებული. Ну, с чай сарари, как сказать, гадарченის. О, хо. Хо, а ещё панацея არ არის. Панацея არ არის, ხო, ხო.
ჩაის მაგივრად შეიძლება გაშენდეს რამე სხვა კულტურა, რომელსაც უფრო მეტი შემოსავლის მოდანა შეუძლია. აი მე მახსოვს ახლა ხობა ბათუმში თურქეთიდან შემოდიოდა მარწყვი. ბათუმის გარეუბნებში მარწყვის სენი გაკეთდა გადაფხურული და თეს ბათუმის რესტორნებს ბათუმის გვერდითა სოფლები ამარაგებს უკვე მარწყვი. მარწყვი ძვირი პროდუქცია არის. აი ესეთი რაღაცებია მენჯის სანატორიუმების კომპლექსი რომ ადგილობრივი მიწოდება მოხდეს და ასაკვებს იცით აი ძალიან ბევრ ადამიანს და ასაკვებს. ნუ სამრეცხავები რო გაკეთდეს, სამრეცხავებში ძალიან დიდი ხარჯი არის საერთოდ სამრეცხავების მოსახურება. თუ ვინმე გახსნის და უშვა 3 კროს 1 15 დანადგარი რო იყიდოს სარეცხისა, უკვე ბიზნესი არის ხო? არის სხვადასხვა ტიპის ბიზნესი ებმება ძირითადად ეს არის. ეს ებმება ამ სანატორიუმს. ყובה, მომსახურება, ტრანსპორტი და შემდეგ და შემდეგ. ტრანსპორტი, სორია. ძალიან ბევრი სხვა რაღაცა ებმება მერე და ნუ ბევრი ადამიანი საკუთარ. მოდი, ესე გავაკეთოთ რა, რეკლამაზე გავიდე და აი ამიხსენი რა, ეს სპეციალისტები შენიც მოიწვიე. ამათი კვალიფიკაცია როგორი არის და აი ანალოგიებს აკეთებენ, აი თუნდაც კარლოვი ვარზე, მე როგორც ვიცი, გერმანიაში ძალიან ბევრი უნგრეშს არის ეგეთ სანატორიუმები და მასობრივი არის. აი ამაზე დაეგება მეტი ინფორმაცია მოგვაწოდე რეკლამის შემდგომ. რეკლამა ხალხო დაგველოდეთ, ეხლავე დაგებრუნდებით.